მოგესალმებით, დღეს 11 ნოემბერი აღურებთ კურიერს 10 საათზე. ევროკავშირის საბჭოს ხელმძღვანელობა და ევროპარლამენტი შეთანხმდნენ, რომ რუსეთის მიერ ოკუპირებულ უკრაინისა და საქართველოს რეგიონებში გაცემულ რუსეთის სამგზავრო დოკუმენტაციას არ აღიარებენ. ინფორმაციას ევროკავშირის საბჭოს ოფიციალურ ვებგვერდზე აქვეყნებს. გადაწყვეტილება არის პასუხი რუსეთის არაპროვოცირებულ და უსამართლო სამხედრო აგრესიაზე უკრაინის წინააღმდეგ და რუსეთის პრაქტიკაზე გადასცეს რუსეთის საერთაშორისო პასპორტები ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრებლებს. Ეს ასევე მოჰყვა რუსეთის ცალმხრივ გადაწყვეტილებას 2008 წელს დამოუკიდებელ სახელმწიფოებად ეცნო საქართველოს ტერიტორიები აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. ვკითხულობთ განცხადებაში შეთანხმებული ტექსტი ევროკავშირის საბჭომ და ევროპარლამენტმა უნდა დაამტკიცონ. Ევროკავშირმა სამხედრო მობილობისა და კიბერთავდაცვის გეგმა წარადგინა. გეგმის თანახმად შეიქმნება ევროკავშირის კიბერთავდაცვის საკოორდინაციო ცენტრი, რომელიც პარტნიორი ქვეყნების, მათ შორის საქართველოს კიბერთავდაცვითი განვითარების მხარდაჭერას უზრუნველყოფს. წარდგენილი გეგმა ევროკავშირის ქვეყნებს შორის სამხედრო ტექნიკისა და პერსონალის იოლად და სწრაფად გადაადგილების შესაძლებლობის გაზრდასაც ითვალისწინებს. Europași უსაფრთხოების გარემო მნიშვნელოვნად შეიცვალა. Რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ წამოწყებული აგრესია საფრთხეს უქმნის საერთაშორისო წესრიგს, რაც ევროკავშირის თავდაცვის პოლიტიკის ახალ გარემოებასთან ადაპტაციას მოითხოვს. Ეს მოითხოვს ხიდების, გვირაბების და გზების მოწყობას, ასევე მატარებლებს, რომლებსაც შეეძლებათ ჩვენი სამხედრო შესაძლებლობების ტრანსპორტირება. Ჩვენ ასევე გვჭირდება ხარვეზების აღმოფხვრა კიბერთავდაცვაში. Ჩვენ ვაძლიერებთ მუშაობას ჩვენი პარტნიორების კიბერთავდაცვითი შესაძლებლობების განვითარების მხარდასაჭერად. Მხარს უჭერთ უკრაინას, საქართველოსა და მოლდოვას. Ჩვენ ასევე ვიმედოვნებთ, რომ ეს პარტნიორობა გაფართოვდება, განსაკუთრებით დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებთან. Omis 261 დღეს მძიმე ბრძოლები უკრაინაში კვლავ გრძელდება. Რუსულმა ძალებმა ავიაერიშები მიიტანეს ახლად გათავისუფლებული ხერსონის ოლქის ადმინისტრაციულ ცენტრზე. დაზიანებულია სატელევიზიო ანძის გადამცემი ცენტრი და ენერგოინფრასტრუქტურა. ქალაქში შეზღუდულია მობილური კავშირი. ოკუპანტებმა 50 ჭურვი ისროლეს. სუმის ოლქის სასაზღვრო ტერიტორიის მიმართულები ზიანი მიადგა 10-მდე დასახლებას. ამ წუთებში საჰაერო განგაშია გამოცხადებული დნეპროპეტროვსკის ოლქის ქალაქ ნიკოპოლში. Მოსახლეობას თავშესაფრებში დარჩენისკენ მომწოდებენ. გასულ ღამეს აფეთქების ხმა ისმოდა მიკოლაევის ოლქშიც. Parlamentul deoligarhizării șesahep canonis proiectis ganhilva subrundeba sa canonibla organoși inițirebul canon proiectii juridiul sa ketuta comitet zetras meoremos menit muhlobrivat ganhilaven proiectis și mușaubulia ucrainis canonis magalize dar sobrivat ime orebs mas. Opoziției armat genlebi redacția sunt harsa aruc erenda gan martamen romis are sa haus cartul realobas martul gunci chiat hadaben rom canon smainț mega benrad gan tavar mizani europis tormeti puncti dan eștreti șesruleba. Ჩვენ დიდად არ ვინტერესდებით ამ კანონის ტექსტში ცვლილებებით, იმიტომ რომ მოიხსენებათ, რომ ზოგადად ამ პრინციპს არ უჭერთ მხარს, რომ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი გვჭირდება და რაც კანონით შეიძლება იმ საკითხების მიღწევა, რა ამოცანად ჩვენ დაგვისახეს ჩვენმა დასავლებმა პარტნიორებმა. Მე არ ვიცი, ჩემ კოლეგები მართლა დასაპირებენ, მაგრამ ჩვენ მხარს არ ვაპირებთ, რომ დაუჭიროთ და პირიქით მოუწოდებთ ჩვენს კოლეგებს ყველას, რომ სხვანაირად ვიფიქროთ ამ პრობლემის მოგვარებაზე. ვერსია დეოლიგარქიზაციის, რომელიც ქართულმა ოცნებამ შემოგთავაზა, დედ მაინც ჰარმონიაში რომ არ არის მოთხოვნებთან, მე მგონი ეს ასოცირების ანგარიშშიც გამოსცა, სადაც ღიად ჩაწერეს თუ ვის აქვს გადამეტებული გავლენები როგორც პოლიტიკურ, ეკონომიკურ და ასევე საზოგადოებრივ სივრცეზე და სახელმწიფოს მიტაცება ვის შეუძლია. შესაბამისად, ამ კანონით ეს პრობლემა ნამდვილად არ გვარდება. ოპოზიცია მივიდა იმ დასკვნამდე, რომ რეალურად დეოლიგარქიზაციის კანონი ვერ იქნება ერთ პიროვნებაზე მორგებული, რაც მათ რეალურად სურდათ. Როცა გაირკვა, რომ პოლიტიკას უკვე ძალიან დიდი ხნით ჩამოცილებული ადამიანის გარშემო ვერ შეიქმნება კანონი და იქ ვერ ჩაიწერება ერთი ადამიანის გარდასახლება, ეს უნდა იყოს საზოგადოებრივ ვრცელ ადამიანთა წრეზე გათვლილი. რადიკალური ჯგუფები ეწინააღმდეგებიან ამ კანონპროექტის მიღებას, თუმცა კანონპროექტის საჭიროება სულ მცირე, 12 პუნქტიანი გეგმიდან გამომდინარე არის ცალსახა.
Parlamentul și juridicul s-au întâlnit. Comitetul Ahali anticorupțiile biroșec nu este inițiativă. Smeori Mosmenis gani chlaus biroșec na Europis. Tormeti puncti daniur tertișesurile băsem săhureba opoziția să cam de bătutele băsem xarșarul. Chiar de gani martavstromis put aporiulia martvali gundis gani scade vite că amit să parlamentul zidem xedvalo ba izrdeba. Și că xanem tii inițiativis mihaduit biroșarik ne băsă gamuzibo funcție de xalm zvanels premier ministri daniș navstromelit angarișual de bulik ne ba parlamentis cineșe. Tam nu pide băi instituții, garantie, ca tu le-ți spunem, ta va zaca, ți-a putut aporia, tu s-a gândit, o schemzuanel, zbiul schemzuanel, ca tu le-ți spunem, versii trațare, tanișnaus, premier, ministri, și sueric nebă, tam nu pide băi uțca, și s-a mișat, misi și nearsile, ca nu tinere, ce nu harsul tău, ce nu ce nu ca nu proiecti, s-a țaris. Instituțiile tam au putut globi garantie, finanțele tam au putut globi garantie, dar asta o ia, au ciuvit, s-a cam un ziu mecanism. Anticorupțiul e foarte susitor, tavare, gamă, ce va arse, va se tiari, ce va muțca, va fi șoris, mușa, va fi o supraordinire, buli, da, cu leu, se da, puț nebuli, da, mi-o re, s-a risos, s-a parlamentul, se da, m-a dat roba, dar roli, ca izardo, s-a am torsa zris. Orive, standard, suma glesi, muțemul lobby, takva copilep, si inițiativa romeli, ce și am uitare, ta ceheba, opoziția, si inițiativa, am ce. Ratați tolo am folot sau problem, magramat sau băr și dar si argaținia. Melias Momhrebi da moține acum de Gebi, Naționalul Rimodraubis, Evrebi, Urbana, Kad Gakopil, Partia și Amnișnit, Nacel de Bia, Visigundi, Gamova, Ambrzoli, Dangamar, Jobulies, Ohos Momal și Gahte, Batsnobili, Orgundet Gakopil, Naționalul Rimodraubis, Evrebi și de consultație, Bistusem za de Bia, da, Perispirebul, Mharaeb, Shoris, Shehodra, Ohos Momal și Gai Marteba, Sadat, Gadat, Gadat, Politicuri Sapčos, Arčev, Nebistar, Isini Vinc, Partia, Staumč, Domaris, Gadarčeva, Sadžerod, Moithoves, Tarcuna, Gulebi, Arian, Rom. Nica Melias Bevri, Hrseuli, concurenții Colbara Cehba, Arčevna, Bisforma, Samas, Partijs Policapčogadat, Hots, Partijs Taumč, Dumare, Obistus, Brzolas, Gegmas, Gheorghi Čaladze, Mansakutari, Pozicija, Socialur, Guerze, da, Apixira. Ჩვენ მედიგობს რომ ძალიან მალე გამოჩნდებიან ადამიანები, ვინც ამ ფულს თავზე აიღებენ, იმიტომ რომ ამ პარტიას ყავს ძალიან ბევრი ლიდერი, ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ არჩევნებს ეყოლება ბევრი კანდიდატი. პოლიტსაბჭო უნდა გადაწყვიტოს და დაამტკიცოს საბოლოოდ რა წესით და რა ვადებში უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები. არჩევნები უნდა იყოს მაქსიმალურად საჯარო, გამჭვირვალე და ჩვენი ბევრი მომხრეს მხარდაჭერით და ჩართულობით. შედგება შეხვედრა. Sadat, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა განსაზღვროთ ფორმატი და ვადები არჩევნების ჩატარების. გვექნება ზუსტად გაწერილი პერიოდი, თუ როდის უნდა იყოს ჩატარებული არჩევნები. დარწმუნებული ვარ, რომ მრავალი ათასი ადამიანი ჩაერთვება ამ პარტიის არჩევნების პროცესში და შესაბამისად უნდა ვუზრუნველყოთ ყველამ ერთად, როგორც შესაძლებლობა ბევრი ადამიანის შართულობის, ასევე გამჭვირვალეობა. Naționalul მოძრაობაში მიმდინარე procesează și de vreo trei maure biană mumartul gunchi. Matigan marte bit partia și crizisia de tuase gavrzalda își nida argamen să zică două bismu xarda ceras. Cartulul cine băși argamuri tchamen rom procese. Ertien naționalul მოძრაობის dașlit desrudes. Eșaris im politicuri canonzomir bis dașasrule. Romlis შედეგათაც ნაციონალური მოძრაობა არის დაშლის პირას. Ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც გააჩნია ის პოლიტიკური წარსული, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას გააჩნია, აუცილებლად მიიყვანს მას იქამდე, რომ პრაქტიკულად უახლოეს მომავალში ისინი დაკარგავენ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის ხარდაჭერას და სრულად გაქრებიან. Ნაციონალური მოძრაობა არის მილევად რეჟიმში, სულ უფრო და უფრო სუსტდება და თუ რეალურად მართლა მოხდება მათი იმ მოცემულობაში გადასვლა, რომ ისინი ფაქტიურად დღის რესტრიქს ვერ შექმნიან ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, ველში, ეს რა თქმა უნდა კარგი იქნება ქვეყნისათვის, კარგი იქნება, იმიტომ რომ ეს მიცემს შესაძლებლობას სხვა პოლიტიკურ ჯგუფებს, შედარებით სუსტ პარტიებს, ან გენებად სულად ახალ პოლიტიკურ ჯგუფებს, რომ გამოჩნდნენ. Amorebulia 25000 კოლოფი კონტრაბანდული სიგარეტის რეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების უაქციზო პროდუქცია ჯამში 120000 ლარის ღირებულებისა. დაკავებულია ერთი პირი და გამოძიება გრძელდება დანაშაული 6-დან 8 წლამდე ვადით პატიმრობას გულისხმობს.
ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დანაშაულში მხილებული პირებისგან მათი საცხოვრებელი სახლებიდან და სატრანსპორტო საშუალებებიდან ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების ჯამში 25380 კოლოფი უაქციზო სიგარეტი, რომლის საერთო საბაზრო ღირებულება 120000 ლარს აღემატება. Გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე მუხლის პირველი, მეორე და მესამე ნაწილებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 8 წლამდე ვადით. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის სხვა მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენს ვებ გვერდზე. ეთერს კი განაგრძობს ბიზნესი რუსთავ ერზე და ჩემი კოლეგა სოფო ხანაშვილი.